2004 წლის 17 აგვისტოს საქართველოს ერთიანობისათვის დაღუპული ჯარისკაცის კობა შუბითიძის სახელობის ტურნირი ჩატარდა, რომელიც 2011 წლიდან 2-დან 8 აგვისტოს ჩათვლით იმართება. მასში ხობის მუნიციპალიტეტის სოფლებისა და დასავლეთ სარდლობის ქვედანაყოფების საფეხბურთო გუნდები მონაწილეობდნენ. ტურნირის საფინალო თამაშს ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენლებიც დაესწრნენ. მატჩის დაწყების წინ სტადიონზე შეკრებილებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს კობა შუბითიძისა და საქართველოს ერთიანობისათვის დაღუპული ყველა მეომრის ხსოვნას. წელს პირველად ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის სახელით საპრიზო ადგილზე გასულ გუნდებსა და გამორჩეულ ჯარისკაც ფეხბურთელებს საპატიო სიგელები და პრიზები გადაეცათ. პირველი ადგილი მეორე, ხოლო მეორე ადგილი მესამე ქვეითმა ბრიგადამ დაიკავა. საგვიჩიო საფეხბურთო გუნდს კი მესამე ადგილი ერგო. დამსწრეებმა და გამარჯვებულმა გუნდმა დაღუპული მებრძოლის საფლავიც მოინახულეს.